პოლიტიური ახალგაზრდები ძლიერი თვითმმართველობისთვის პროექტის ფარგლებში დასკვნითი ღონისძიება გაიმართა. პროექტი მიზნად ისახავდა პირველი რესპუბლიკის 100 წლის იუბილის აღნიშვნას კლასიკური მუსიკის პოპულარიზებასა და ახალგაზრდების თავისუფლების დისკურსში ჩართვას. ღონისძიებაზე მოწვეულმა სამმა სპიკერმა თავისუფლების შესახებ ისაუბრა. გაიმართა კლასიკური მუსიკის კონცერტი და მოეწყო თემატური გამოფენა. პროგრამა აქტიური ახალგაზრდები ძლიერი თვითმმართველობისთვის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის ირაკლი შენგელიას ინიციატივით ხორციელდება. აღნიშნული ღონისძიება სრულად ორგანიზებულია ახალგაზრდების მიერ, რომლებიც მონაწილეობდნენ პროექტში აქტიური ახალგაზრდები ძლიერი თვითმმართველობისთვის. ეს პროექტი ინიცირებული იყო ჩემს მიერ, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის და გამარჯვების ოლქის მაჟორიტარი დეპუტატის მიერ. ეს გულისხმობდა კონკრეტულად იმ თვისებების გამომუშავებას, რომლებიც სჭირდება თვითმმართველობას იმისათვის, რომ ეტავი განვითარდეს. იყვნენ მოქალაქეები გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართულნი, იყვნენ აქტიურები და საკუთრივ შეიტანონ, მოიტანონ ის პრობლემები, რომელიც მათ სურს, რომ მოგვარდეს და მოწესრიგდეს ქალაქის მასშტაბით. კონკრეტულად ეს ღონისძიება დაგეგმეს ახალგაზრდებმა და ეხება ორ მნიშვნელოვან საკითხს. ეს არის დამოუკიდებლობა, რომლის 100 წლის იუბილეესაც ჩვენ ეხლა აღნიშნავთ, და ეს არის, რა თქმა უნდა, თავისუფლება. სულ პროექტში ვართ 5 ახალგაზრდა და ჩვენს მიერ იყო 4 პროექტი სულ ინიცირებული. აქედან ერთ-ერთი არის ბოლო პროექტი, ეს არის თავისუფლებისათვის, რომლის სლოგანიც არის თავისუფლებისათვის, და ჩვენ ახალგაზრდებმა გადავწყვიტეთ, რომ ეს დაგვეკავშირებინა საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლის თავთან დაკავშირებით.